ჩვენ და ერთი და იგივეს ამბობთ. ანუ იმეორებთ, რომ მოხვედით იმიტომ, რომ არ ჩატარდეს ლექცია. კი. თქვენ შეგიძლიათ აქ ისხდეთ, პირდაპირ გეტყვით, ჩვენ წავალთ, გავაკეთებთ ჩვენ საქმეებს, გავაგრძელებთ საქმიანობას, შეგიძლიათ აქ ისხდეთ მშვიდად, წყნარად, ერთმანეთს იმედია არ ეჩხუბებით, ხო? და იყოთ ყველა ერთმანეთთან ჰარმონიულად. არ მინდა პროვოკაცია. ცოტა დაგვეწე საუბარი რა. ან თუ არ შეგიძლია გაჩერდე. ტონი საუბრისა. შეურაცხყოფას გვაყენებ. რა ტონი? ნუ ტონი ჰომოსექსუალიზმის უთმობ აუდიტორიას და ჩვენ ტონზე გველაპარაკები? სიცხინია რა ტონი? ტონი შეიძლება ვიღაცას ემოციები ჯაბნი რა ტონი? ცოტა ემოციურად გამოხატოს ამ საკითხთან დაკავშირებით აზრი, ვიღაცა ნაკლებად, მაგრამ ანუ აქედან გამოსავალი ნათლად ჩანდა, რომ ახლა ჩვენ არავის ასე ვთქვათ, ანუ ან ასე ვთქვათ, მოცლილები არ ვართ და ვიღაცეებს ვბიებთ, უბრალოდ ანუ ის ხალხი, ანუ აუდიტორია, რომელიც ეხლა დათმობილი იყო და შეიძლება კიდევაც რომ შესაძლოა ძალიან მცირე დასწრება ქონოდა, ანუ ასე ვთქვათ, ანუ შესაძლო იყო რომ აქედან თუნდაც იდენტობას, ანუ ამ შემთხვევაში რა გვეტყვი, რომ ახლა თქვენ ატარებთ ამ პროექტს. სანამ გაძლევთ მაგის საშუალებას. შეთანხმებულიყავით, ანუ ის ადამიანი ვინც დაინტერესებული არის, მაინც მივა ეხლა და ანუ აი ჩვენი მიზანი და იქ არ არის რომ ვიღაცას ვბიოთ, ხო? და ჩაატარებდით თუნდაც ანუ თქვენც სადმე დაწესებულებანი ან რატო თქვენ რომ ანუ მე არა, უბრალოდ ამ სიტუაციაში მოიცა ხო შეთანხმებული? იქაც არა, იქაც არ აი ეს ვერსია ფეფე ჯერ არა, ჯერ არა დასრულდა. რატომ უნდა ჩაგვიყენებოდა სხვა? ანუ და ამ თუნდაც რატომ არ უნდა ქონოდათ შესაძლებლობა? ძალიან ბევრი შესაძლოა რადიკალურად ეცმენ, მაგრამ ძალიან ბევრი ეს საჯარო სივრცეა და არა. ესე მოქცევა. მე ვნახე ანუ ძალიან დიდი ბოდიში რომ ჩვენ რაღაცები. არ უნდა ჩავატაროთ და როგორ დავაუბრუნოთ. არ არის საჭირო ეს ცინიზმი რა, ეხლა მოდის გვირტი რას ამბობ რა, მალამოდ ანუ რა და ვინ ჩაატარებს? ჩაატარე აი მე რა გითხოვეთ შესაკრებელს რა, რაც გინდა ლექციის ბოლოს ხო პიარი გინდა კაცი კაცთან და გინდა რავი ცხოველებთან. ანუ კომენტარი მინდა ვეცდი. კარგი, კარგი ჩავტარე. თავზე უნივერსიტეტური, მაგრამ.